ყველა სურს, რომ იყოს მაღალი ანაზღაურება და პერსპექტიული სამუშაო ადგილი, რომელიც კარიერული განვითარების შესაძლებლობას გვაწევს, თუმცა ამისთვის მოთხოვნად პროფესიასთან, პროფესიონალისტთან და განათლებასთან ერთად აუცილებელია, რომ გაგიმართლოთ ისეთ კომპანიაში მოხვდეთ, სადაც საუკეთესოდ აფასებენ თანამშრომლის უნარჩვევებს. Glassdoor-ის ექსპერტებმა კი 2019 წლის ანგარიში გამოაქვეყნეს სწორედ ამ მიმართულებით, რომელმაც ის კომპანიები გააერთიანა, რომლის თანამშრომლებსაც სოფლიოში ყველაზე მაღალი ხელფასი აქვთ. ბევრისთვის საოცნებო სამუშაო ადგილებზე, ანუ კაჯოხაძე მოგვიყვება. ნაკა დილამშვიდობისა და სანამ კომპანიებზე გადავალთ, იქამდე აუცილებლად მეკითხო Glassdoor-ის რეიტინგში მოხვედრილი კომპანიების შემთხვევაში რამდენი იყო საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით. დილამშვიდობისა ანა გიორგი, Glassdoor-ის რეიტინგში მოხვედრილ კომპანიებში ანა საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით 130,000 ამერიკული დოლარია. კომპანიების ჩამონათვალი დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვის უკვე კარგად ნაცნობია, თუმცა ამ რეიტინგის საშუალებით არც თუ ისე ნაცნობ კომპანიებზეც მოისმენ, სადაც დასაქმებულები ანაზღაურებით დიდი ალბათობით თუ კმაყოფილები არიან. სოფლიოში ყველაზე მაღალი ხელფასები აღმოჩნდა, რომ ამერიკულ IT კომპანია Palo Alto Networks-ია, სადაც დასაქმებულები წლიურად საშუალოდ 170,930 ამერიკული დოლარის გამომუშავებას ახერხებენ. ეს რაც შეეხება ანაზღაურებას, ანუ საშუალო ანაზღაურებას, მაგრამ არ მგონია უინტერესო იყოს მენეჯერულ პოზიციებზე მომუშავე ადამიანებს რამდენი აქვს ანაზღაურება. გიორგი, ყველაზე მაღალ ანაზღაურებად თანამშრომელს Palo Alto Networks-ში წლიურად 271,000 ამერიკული დოლარი აქვს ანაზღაურება. მეორე ადგილს კი კვლავ ამერიკული კომპანია იკავებს, ჩვენთვის კარგად ნაცნობი კომპანია NVIDIA-ს თანამშრომლები წლიურად ანაზღაურების სახით საშუალოდ 170,000 ამერიკულ დოლარს იღებენ. თუმცა საინტერესოა ის, რომ NVIDIA პირველ ადგილოსან Palo Alto Networks-ს მხოლოდ საშუალო ანაზღაურების ოდენობით ჩამორჩება. თუმცა NVIDIA-ში ყველაზე მაღალი ხელფასი Palo Alto Networks-გან განსხვავებით ბევრად უფრო მაღალია და ის წლიურად 472,000 ამერიკულ დოლარსაც კი უტოლდება. სამეულშია ყველასთვის ცნობილი სოციალური ქსელი Twitter-ი, სადაც საშუალო ანაზღაურება 172,850 ამერიკული დოლარია. ანუ ბოლო წლების განმავლობაში რაც არაერთხელ გავცელდა Twitter-ის შესახებ ინფორმაცია, რომ მიგრანტ მენეჯმენტი თანამშრომლების შემცირებას აპირებდა, მოკლედ თუ გაქვს ინფორმაცია ამის შესახებ ამ ეტაპზე Twitter-ში რამდენი ადამიანი მუშაობს და არის თუ არა რაღაცა რანგირება, ყველაზე მაღალი ანაზღაურება აი ამ კონკრეტულად Twitter-ის შემთხვევაში რამდენია? გიორგი, გასული წლის მონაცემებით Twitter-ში 3900 თანამშრომელი მუშაობს. მათგან კი ყველაზე მაღალი ხელფასი დაახლოებით 274,000 ამერიკული დოლარი ფიქსირდება. Twitter-ის შემდეგ კი მეოთხე ადგილს კომპანია Gilead Sciences იკავებს. ამერიკული ბიოფარმაცევტული კომპანია 1987 წელს ჩამოყალიბდა და მომხმარებელ სხვადასხვა სახის პრეპარატებს თავაზობს. ამ ფარმაცევტულ კომპანიაში წლიური საშუალო ანაზღაურება 172,000 ამერიკულ დოლარს აჭარბებს, ხოლო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი თანამშრომელი ის ხელფასი წლიურად 411,000 ამერიკულ დოლარსაც კი აღწევს. ხუთელში ბევრისთვის საოცნებო სამსახური Google-ი. ფერადი ავეჯი, კომფორტული სამუშაო სივრცეები და თანამშრომლებზე მორგებული პირობები ყველასთვის კარგად ნაცნობია, რომ Google-ის ხელწერაა. მაგრამ ამ ყველაფერს აღმოჩნდა, რომ მაღალი ანაზღაურება ცემატება. Google-ში საშუალო წლიური ანაზღაურება 171,250 ამერიკული დოლარია, ხოლო ყველაზე მაღალი ანაზღაურება დაახლოებით 772,000 ამერიკული დოლარიც კი ფიქსირდება. Glassdoor-მა საერთო რეიტინგში 10 საუკეთესო კომპანია გამოავლინა. ბოლო ადგილს კი ისეთი კომპანიები ინაწილებენ, როგორიცაა VMware-ი, LinkedIn-ი, Facebook-ი, Salesforce-ი და Microsoft-ი. ათეულში მოხვედრილი ყველა კომპანია კი საინტერესოა, რომ ამერიკულია. მოკიდე ხელი ახლა აი ამ შენს ჩართვას, რომელიც ვიდეო ვერსიაა, სულ რამდენიმე წუთში იქნება BMG-ზე და ეს არაჩვეულებრივი ჩართვა, ტექსტუალურად გააანონსე BMG-ზე, რეიტინგის გამოა და იდეალური მოტივაციაც ჩვენს მაყურებელს რომელიც მრავლად არიან უკვე ქსელში გაიგზა საქართველო. ამ კომპანიებშიც დარწმუნებული. წარმოგიდგენი ახლა ერთი არაერთიქსმენია რომ პროფესიული არჩევნების წინ კიდე კარგი ეს ხალხი არ არის. ახლა არჩევნების რექტორი აქ ამბავი მოხდებოდა. გადაანგრევდნენ ნებისმიერ საქ ისეთი კომპანიები იყვნენ. ეს არის ამბავი და მე მოტივაციაა მათ შორის ამერიკულ კომპანიებში გადაბარგება. ხო, ნუ ახლა საოცარი შედეგები არის რეალურად გამომდინარე იქიდან რომ ნახე ხა ხუთან კაპიტალიზაციის და ამდენი ამბავის მიღმა 4000-მდე თანამშრომელი და რა მოტივაციით და რა ანაზღაურებით, რა რეიტინგია საერთოდ და სუ ტექნოლოგიური კომპანიები რა, სუ ნარჩევები, სუ კაები და სუ ფოქსის განველოდება საქართველოს კომპანიების გავს რეიტინგს. ხო, დაგურ? ფოქსისგან საქართველოს ქართული კომპანიების გავს რეიტინგს. ხო, დაახლოებით.